საღამოში თობისა ზვირფასთა მაყურებლებო, ეს ტელეკომპანია ვარსკვლავებია, მე ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე ვარ. ვაგრძელებთ ქართული ქორეოგრაფიული ანსამბლების საანგარიშო კონცერტების გადაღებას და აღრიცხვას მთელი ქვეყნის მასშტაბით. ამჯერად ჩვენი გადამღები ჯგუფი მიემგზავრება მცხეთაში, აქვე თბილისთან ახლოს, ერთ-ერთი საუკეთესო ქართული ქორეოგრაფიული ანსამბლის ქართლის საანგარიშო კონცერტზე. მათ ხელმძღვანელი დავით ბაბუხაძეა, ძალიან პროფესიონალი, ისეთი ვაჟკაცური ბუნების, კარგი ადამიანია, კარგი აღზრდელია და რაც ყველაზე მთავარია, მას შეუძლია თამამად იტრაბახოს თავისი აღზრდილებით. მე მინახავს დავით ბაბუხაძეას გაწვრთნილი ბავშვები, მათი ქორეოგრაფიული ნომრები, მინახავს მათი გამოსვლები სხვადასხვა დარბაზებში და ამჯერად როგორც უკვე გითხარი, ტელეკომპანია ვარსკვლავები მცხეთას მიემგზავრება ახალ კულტურის ცენტრში, მათ თავის საანგარიშო კონცერტი ტელეკომპანია ვარსკვლავები ამ ერთ-ერთი ქართული საუკეთესო ქორეოგრაფიული ანსამბლის საანგარიშო კონცერტის რეპორტას შემოგთავაზებთ. მაშასე ვარსკვლავები სტუმრად ცხეთაში დავით ბაბუხაძეასთან, ანსამბლი ქართლი. ქორეოგრაფიული ანსამბლი ქართლი. იგი ჩამოყალიბდა 2007 წელს ქალაქ ცენტრის სოფელ ზაიში, რომლის სულის ჩამდგმელი და ხელმძღვანელი გახლავთ ბატონი დავით ბაბუხაძეა. მისი მამა ბატონი არჩილ ბაბუხაძეა და ბიძა ბატონი ალთანი ბაბუხაძეა ასევე მოცეკვავეები არიან. დავით ბაბუხაძეა ცეკვავდა ქორეოგრაფიულ ანსამბლებში მხედრული, მამული და თბილისი. ანსამბლი ქართლი საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირის და ბატონ ეზოჭანიშვილის მხარდაჭერით მიღებული აქვს ბავშვთა სანიმუშო სახალხო ანსამბლის წოდება. Thank you.
Se tomaron el
მიხარია რომ აი ახალ დარბაში ვიყოფები კულტურის სახლი არის ახალი აშენებული მცხეთაში ნებისმიერი კულტურის სახლი ნებისმიერი ასე ვთქვათ სამეცნიერო დაწესებულება ის რაც მეცნიერება განათლება კულტურას ეხება ალბათ მე მგონი ყველასთვის მისასალმებელია და მისაღებია აქ ტარდება დღეს დავით ბაბუხადიას კოლექტივის ქართლის ასე ეწოდება ამ კოლექტივს სანგარიშო საღამო ასე ვთქვათ ну რა გააკეთა რა შექმნა მკაცმა და ხედავთ ამ ამბენი ბავშვია და მიხარია რომ ბავშვები ეზიარებიან ქართულ კულტურას ქართულ საცეკვაო ხელოვნებას და საერთოდ სიმღერას ცეკვას და ჩვენ კულტურას ეზიარებიან მიხარია რომ მომავალთაობა იზრდება და ასე ლამაზად უძღვება ბატონი დავითი აი ამ საკმაოდ რთულ საქმეს წარმატებას უსურვებ ანსამ ქართლს Thank you.
მშობლის გვერდში დგომა, როცა უდას იგი ასამს გვერდი. დიდი მადლობა თქვენ და აპლოდისმენტები მშობლებს. ბავშვებს ჩვენ ძალიან დიდი მადლობა. ასევე ძალიან დიდი მადლობა ბატონ ბესო კალანდაძეს. ახალგაზრდა ქალბატონ ასამს მომისი, ხელმძღვანელი ბატონი შალვაიგურიძე, ფურვალი აპლოდისმენტი ასამს. ასევე მარია მოლაძეს მომღერალს დიდი მადლობა. ცხედის მუნიციპალიტეტიდან, მერიიდან, გუბერნიიდან აპლოდისმენტები მათ დიდი მადლობა მოგზაურებისთვის. საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირიდან არიან ზოგადად და ბატონ ეზოჯანიშვილს ვთხოვთ სცენაზე. ასევე ჩვენთან ზოგადად არიან არშე და აფხანდილ ბაბუხადიევი. მამა გურამ და მამა გოჩა, დიდი მადლობა მათ მოგზაურებისთვის. ბატონი გოჩა ქავთარაძე, რომელსაც განსაკუთრებული მადლობა უნდა გადაუხადოს ბატონმა დავითმა, რადგან როდესაც ანსამბლი ქართლი პირველ ნაბიჯებს ღამდა 2007 წელს, უბრალოდ ამ დროს ბატონი გოჩა გახდათ ცხედის მუნიციპალიტეტის კულტურის და სპორტის გაერთიანების დირექტორი და ძალიან გვერდში ედგა და ყოველთვის მხარს უჭერდა განსაკუთრებული მადლობა მას ამისთვის. მოგესალმებით ბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით ბავშვებო და მინდა ხმამაღლა ვთქვა, დიდი სიამოვნებით მინდა ვთქვა, რომ ეს დღესასწაული შედგა. დღევანდელი გამარჯვება დაიწყო. ბატონ დავითს მინდა მიულოცო დღევანდელი დღე და მასთან ერთად, რა თქმა უნდა, ყველა ბავშვი ულოცო დღევანდელი დღე. ქორეოგრაფიაში დიდი ხელოვნებიდან მოვიდა. ის იყო წყინვალე მოცეკვავე, იყო დიდი მოცეკვავე და რომ ასი აგრძელებს ხელოვნების ამ დარგს, მრავალჟამიერ რამ ადამიანს ის სიცოცხლეს კიდევ ერთხელ გაუმართა. ყოველი ცეკვა, ყოველი ცეკვის სიუჟეტი, სირთულე ყოველი ცეკვის, ყველა ილეთი, ილეთთან აერთი კომბინაცია, მუსიკალური გაფორმება, თანთმოსილება, ეს ყველაფერი ერთად, ერთ სისტემაში მოქცეული არის სასწაული და კიდევ ერთხელ ამ სასწაულს გაუმარჯოს. ერთნად მიიღო გადაწყვეტილება, რომ ბატონი დავითი წარდგენილია საქართველოს ქორეოგრაფიის ამაგდარის ორდენზე და ის მალე დაჯილდოვდება ამ დიდებული ორდენით. მოგესალმებით, უფროსო მეგობრებო. ჩვენ ამ სპარტ ანშავ სამთვიფას ვიწერდა როგორ ენაცვალე და როგორ ერთხელ შევძახოთ კიდევ ერთხელ რამაზად ანსამ ქართს დაურან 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 ენაცვალე დამაყები ვარ და ძალიან მიხარია რომ აი მეორე დღეს დაქვეითანა ვარ ლამაზები ხარ ძვიფასები ხარ ქართული სისხლი ქართული გედი და ქართული აი ჯიში აი ესე წარმოაჩინეს ბატონო რეზო და რომელიც მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ მოგესალმოთ. მეტნიერებაა, რომ ბატონი რეზო აი ამ საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირის ხელმძღვანელი დღეს აქ გზანდება და მისი ამაგი და მისი ღვაწლი არა მარტო ამ ანსამბლის, არამედ ძველი საქართველოს თითოეულ ანსამბლის წინაშე ძალიან დიდია. ასე რომ
დიდი მადლობა და მომიდა. როგორც ნამდვილად ხარ ასე განსაკუთრებული გადოს ამ ფიფას ადამიანს და მე მინდა რომ ვისარგებლო შემთხვევით ჩვენი მხარის გუბერნატორის, ჩვენი მუნიციპალიტეტის მერის ბატონი გოგინა ტაპანაძის, საკრებულოს თავმჯდომარის ბატონი გელა ბაქრაძის, ასევე ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატის ბატონი დიმიტრი ხუნაძის გუნდის სიტყვა სიყვარული კიდევ ერთხელ ასაკთაც ვერ გენაცვალეთ, იხარეთ და იხარეთ. ამერამ ცხედავს სავალედ ვიხა დიდი ალბანდანა დიდი ცხოვრების საპირველ ტაქტელთა ოცმუთა შვილთა რმად ჩარგეს ძირი თავისუფლების. აი ამათი ჩარგული ძირი, ამათი ცება ჩვენს ქალას, ჩვენს სოფელს და სულეთ საქართველოს გააძლიერეს. ვერ გენაცვალეთ, ჩვენს არსამ გაურარ
მარტი გოგიჭიანი საბალოლაძე ჩემი პედაგოგები რომლებიც გვერდში მიდგან არიან როლაძე და ჩემი მაგარი ბავშვები ჰეგო ჯიუბაშვილი ჯიუბაშვილი თაუნა ბავშვები და რა გურამი ველაძე და ყველა აბსოლუტურად გენაცოლე ყველას ყველას მომულებს დიდი მადლობა მე და გადაგიხადოთ ის გომწარი და გოფასეთ და გენაცოლე ყველას რა ბევრი მასახველი მაგრამ ეს აი მიყურებით როგორ დაბოდი აქეთი ni guardat su cuenta bien a soled aba dushi abato hola divina hola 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 ჯობა, 10 წელია ამან სამში ცოკვა უკვე და არ შემიძლია დიდი მადლობა არ გადაუხადო ჩვენ ქოროგრაფს და ბატონ დავით ბაბუხადიას. უდიდესი წვლილი მიუძღვის ჩვენს აღზრდაში, ასე თქვია და ანუ ყოველი გაწეული შრომა, ყოველი ცეკვის დადგმის დროს ძალიან დიდი შრომა ამას ჩადებული. რა თქმა უნდა, ყველა მოცეკვავეს დიდი მადლობა, მაგრამ დათო მასწავლებელი სასწაულად მაგარია. მეც პირველ რიგში მინდა მადლობა გადავხადო ბატონ დავით ბაბუხადიას, რადგან ჩვენთვის ძალიან ბევრი რამ გააკეთა და რაც დიდი ხანია უკვე რაც ამ სამში ვარ და ძალიან ბედნიერი ვარ დღეს კიდევ ვიღალეთ, მაგრამ ბოლო ჯამში ძალიან კარგი გამოვიდა. მე ვცეკვავ ანსამბლ ქართლში. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხოდო ჩემ მასწავლებელს დავით ბაბუხადიას. დღეს მისი დამსახურებაა რომ მე ვდგევარ სცენაზე და შემიძლია ცეკვა. ძალიან მიყვარს მე ჩემი ანსამბლი და იმედი მაქვს რომ ძალიან ბევრი წარმატებას მიაღწევს ჩემი დასამასწავლებელი. და კიდევ ერთხელ დიდ მადლობას ვუხდი მას.